გამარჯობათ. წინა გაკვეთილი ზე ჩვენ დავიწყეთ სლაიდების გაკეთება პროგრამა PowerPoint-ში. დღეს ამ სლაიდებს დავამთავრებთ, გავაფორმებთ სურათებით და შემდეგ გავტვირთავ Teams-ში. აბა დავიწყოთ. მოიძიეთ ჩვენი ფაილი, გავხსენით. გამოგვიჩნდა ის, რაც წინა გაკვეთილი ზე ქონდა გაკეთებული. ეხლა დავამატოთ სლაიდები, გავაფორმოთ სურათებით და გავაკეთოთ დიზაინი. პრეზენტაციის გაკეთებისას გაითვალისწინეთ ის, რომ თითო სლაიდზე იყოს თითო თემა, ანუ სათაური შესაბამისი ტექსტი და სასურველია, თუ იგივე თემა არ გაგრძელდება მეორე სლაიდზე. დავამატეთ ახალი სლაიდი, გავხსენით ინტერნეტ ბრაუზერი, შევედით ინტერნეტში ინფორმაციის მოსაძიებლად. სიტყვა კორონავირუსი ამოგვიგდებს ბევრ ინფორმაციას და დააკვირდით ჩემთან ვიდეოში, აი ამ ინფორმაციაზე გადავიდეთ. როგორც აღარ გითხარით, 3-4 თემა გვეყოფა თავის სათაურებიანად და ტექსტიანად გადმოვიტანოთ. ამისათვის მოვნიშნავთ ცალკე სათაურს, დავაკოპირებთ, ცალკე ტექსტს მოვნიშნავთ და დავაკოპირებთ. შემდეგ შევდივართ PowerPoint-ში და ჩავსვამთ საჭირო ადგილებზე. ცალკე სათაურს გავალამაზებთ, მოაწესრიგებთ და ტექსტისთვის გამოყოფილ ველში ჩავსვამთ ძირითად ტექსტს. შევიდეთ ისევე ინტერნეტში და თემაზე კორონავირუსზე მოვიძიოთ სურათები. გავხსნათ სასურველი სურათი, დავაწყობთ მარჯვენა კლავიშს და დავაჭიროთ copy image. დაუბრუნდეთ ჩვენ PowerPoint-ს და დავაწყობთ ზემოთ მითითებულ სიმბოლოზე ან მაუსის მარჯვენა კლავიშს და ავირჩიოთ ბრძანება paste. როგორც ხედავთ, ჩვენი დაკოპირებული სურათი ჩაჯდა ჩვენ სლაიდზე და ეხლა მოვაწესრიგოთ ზომა, შეუცვალოთ, თუ საჭიროა დავაპატარაოთ, გადავიტანოთ, გადმოვიტანოთ, სადაც საერთო დიზაინი მოითხოვს. დავამატოთ სლაიდები, გავიმეოროთ ტექსტებთან და სურათებთან ის, რაც გავაკეთეთ წინა სლაიდებზე და დავამთავროთ ჩვენი თემა. ეხლა შეუცვალოთ საერთო დიზაინი ჩვენს პრეზენტაციას. შევდივართ ბრძანებათა ზოლის დიზაინ ჩანართში და გამოგვიჩნდება მზა დიზაინები. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი, რომელიც მოგეწონებათ, დააწყაპეთ და მთლიან პრეზენტაცია შეეცვლება დიზაინი, საერთო დიზაინი. ზოგან შეიძლება შრიფტი დიდი იყოს, შეგვიძლია დავაპატარაოთ. ზოგან პირიქით პატარა იყოს, გავზარდოთ. მოარგეთ, როგორც გაგიხარდებათ, როგორც მოუხდება საერთო დიზაინს და გააფორმეთ თქვენი გემოვნებით. ეხლა გავაკეთოთ სლაიდიდან სლაიდზე გადასვლები. ამისათვის შევდივართ ისევე ბრძანებათა ზოლის transition ჩანართში და აქაც დაგვხვდება სლაიდიდან სლაიდზე გადასვლის ეფექტები. ამოვარჩიო ჩვენთვის სასურველი, დავაწყაპოთ ამისას და ჩამოიშლება კიდე ქვევით დამალული ეფექტები. შეგიძლია დააწყაპოთ ნებისმიერს და გაჩვენებთ, როგორ გადავა სლაიდი მეორე სლაიდზე. გადავდივართ შემდეგ სლაიდზე, ამოვარჩიოთ ახალ ეფექტს და ასე გავიმეორებთ იმდენჯერ რამდენი სლაიდიც გვაქვს. ეხლა გავუშვათ ჩვენი სლაიდი ტელეგრამზე სანახავად, ამისათვის გვაქვს სამი საშუალება. პირველი, შევდივართ ბრძანებათა ზოლის სლაიდში ბრძანებაში და ამოვარჩიოთ პირველივე ბრძანებას. მეორე, ეკრანის მარჯვენა ქვედა კუთხეში არის ესეთი სიმბოლო, დავაწყაპებ და სლაიდშოუ გაიშლება მთელ ეკრანზე. და მესამე, კლავიატურის დახმარებით. კლავიატურის ზედა სტრიქონზე არის განთავსებული ფუნქციონალური კლავიშები, რომელიც იწყება F-ით, F1, F2, F3 და ჩვენ შემთხვევაში დავაწყაპებ F5 და გაიშვება ჩვენი პრეზენტაცია. ეხლა როგორ გამოაგზავნოთ თქვენი ნამუშევარი ჩემთან? პირველ რიგში გავხსნით Teams, შემდეგ გავხსნით Chats, ანუ საიდანაც წერთ, და იმ ადგილას სადაც ტექსტი იწერება ქვემოთ არის მოთავსებული ესეთი სკრეპის სიმბოლო. დავაწყაპებ ძე და გვაძლევს საშუალებას ან OneDrive-დან ავტვირთოთ, ან ჩვენი კომპიუტერიდან. ჩვენ შემთხვევაში ავარჩიოთ კომპიუტერიდან ავტვირთვა. მოვიძიოთ ჩვენი ნამუშევარი, დავაწყაპოთ ძე ორჯერ და დაველოდოთ მწვანე ზოლი შეივსება, შემდეგ დავაწყაპოთ გაგზავნის ყილაკზე. შემდეგ ვიდეოში აგიხსნით, როგორ ჩავსვათ მოძრავი გიფები ჩვენს პრეზენტაციაში და როგორ ავამოძრავოთ ფიგურები, ანუ გავაკეთოთ ანიმაციები.